საღამშვიდობის ატევ 25-ის პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია. მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. დღეს ბათუმის ერთ-ერთ ყველაზე მწვავე პრობლემაზე ვისაუბრებთ. ეს ქალაქის განვითარებას შეეხება. ქალაქის სწორად განვითარებაზე საუბრები წლებია აქტიურად მიმდინარეობს. გადაიდგა კონკრეტული ნაბიჯებიც, თუმცა შედეგი დღემდე არ დამდგარა. ბათუმის განაშენიანების გენერალური გეგმა მერიამ ვერ დაამტკიცა. ამასობაში კი შედეგი დღეს სავალალო ხდება. კორპუსები ერთმანეთის მიყოლებით ისე შენდება, არც მოქალაქეების ინტერესების გათვალისწინება ხდება და როგორც სპეციალისტები მუდმივად აღნიშნავენ, არც საერთო ურბანული ქსოვილისთვის არის შესაფერისი. მაგალითად, თუ კი რამდენიმე წლის წინ შესაძლებელი იყო ქუჩის ერთი ბოლოდან მეორეს დანახვა, დღეს გაჩენილი მაღალი შენობები გაფიქრებინებთ, რომ ამა თუ იმ ქუჩას ჩიხში მივყავართ. არადა ისტორიულად ქალაქის ურბანული განვითარება, ანუ ჰორიზონტალური თუ პარალელური ქუჩების სინქრონული დაგეგმარება მიმზიდველობასთან ერთად ზღვისპირა ქალაქს მთისა და ზღვის გაჯერებული ჰაერით ყოველთვის გამოარჩევდა. რამდენად მონდომებულია ბათუმის მერია დღეს იმისთვის, რომ სძლიოს პრობლემა, როგორ უწყობს ხელს გარეუბნის ათვისებას და რა შეფასებები და რეკომენდაციები აქვთ მესამე სექტორსა და არქიტექტორებს. გადაცემაში დღეს რამდენიმე მხარე მოვიწვიეთ. ჩვენი სტუმრები არიან მირიან მეტრეველი, ბათუმის მერიის არქიტექტურისა და ურბანული განვითარების სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი, ზვიად ბურჭულაძე, არქიტექტორის დოქტორი, რომელიც მაცნეს სტუდიიდან ჩაგვერთვება, რეზო გოგიტიძე, საქართველოს არქიტექტორთა კავშირის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარე, თეონა დიასამიძე, ბათუმის საკრებულოსთან არსებული სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს სპიკერი, თენგიზ აფხაზავა, ნავიგაციის უნივერსიტეტის პროფესორი. ჩვენ მოუწყებლობთ პირდაპირ ეთერში დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 27 69 25 და მიიღეთ თემის განხილვაში მონაწილეობა. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ბატონ ზვიად, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვით გადავალ ცხადია მერიის წარმომადგენელთან. ბატონ მირიან, თქვენი როგორც პროფესიონალის და როგორც სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებლის აზრი მაინტერესებს იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ბათუმში ახლა ამჟამად ხდება. მოგესალმებით. შესავალიდან გამომდინარე მანჩობია ვისაუბრო რა იგეგმება ამ შემთხვევაში ბოლო პერიოდში, ანუ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. ჯერ შეგვიფასეთ, რამდენად მოგწონთ ის ყველაფერი, რაც ხდება, გეგმებზე გადავალთ. თუნდა იდეალური არ არის, მაგრამ ეს მოცემულობა გვაქვს. მერის არქიტექტურის სამსახური მუდამ მუშაობს იმ რეგულაციების ასე თქვა პირობებში, რაც არის დადგენილი და რა სამშენებლო პოლიტიკა არის ქვეყანაში, ანუ ამას განსაზღვრავს ის დადგენილებები და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი შედეგი მიღებულია ამის შედეგად. რაც შეეხება თუ რა უნდა მოხდეს შემდგომში, აქედან გამომდინარე თქვენ როგორც აღნიშნეთ, გაიწელა დროში ცოტა მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის კონკურსის გამოცხადება, მაგრამ ამასაც თავისი მიზეზები აქვს, რადგან კარგად იცით, მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა მოიცავს, ანუ არის ასე მარტივად რო ვთქვათ, იმ ყველა დოკუმენტის ერთობლიობა, რომელიც განსაზღვრავს ქალაქმშენებლობით პარამეტრებს, საინჟინრო კომუნიკაციების, ტრანსპორტის, კულტურული მემკვიდრეობის 2014 წლიდან მიმდინარეობს ამ საკითხზე, მსჯელობა, მუშაობა და ასე შემდეგ. არ იყო 4 წელი დაიწყო სამუშაოები გეგმარებით დავალების დაწერასთან, ასე თქვათ, მიმართებაში, რომელიც შეასრულა ბატონმა მანუჩარმა ხათაძემ, ახლა მიმდინარეობს უკვე ტექნიკური დავალების დამუშავება, რომელშიც უკვე კონკრეტულად განისაზღვრება თუ რა მოთხოვნები უნდა წარედგინოს შემსრულებელს, ვინც გაიმარჯვებს კონკურსში და შემდეგ უნდა გამოცხადდეს კონკურსი, რათა არ მიიღოთ შემდგომში ის პრობლემები, რაც შეიძლება სხვა ქალაქებში არის. ანუ როგორც აღნიშნე, როგორც ქალაქმშენებლობითი პარამეტრები, ასევე სატრანსპორტო, საინჟინრო კომუნიკაციები, ტურისტული მიმდინარეობები, რადგან ბათუმი ტურისტული ქალაქია, ასე ვთქვათ, ზოგადად რეგიონი აჭარის, ასევე ისტორიული განაშენიანების დაცვის კუთხით გვაქვს ძველი უბანი, ყველაფერი უნდა იყოს განსაზღვრული ზუსტად, რათა ჩვენ მივიღოთ ის შედეგი, რასაც ვითხოვთ და დოკუმენტი, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია, უნდა იყოს მიღებული მაღალი ხარისხის. ბატონ რეზო, რამდენად თანმიმდევრულია თქვენი შეფასებით მერის ეს ნაბიჯები, რაზეც ახლა ბატონი მირიანი საუბრობთ? არა, მერის ეს ნაბიჯებია გეგმასთან დაკავშირებით, როგორც ბატონმა აღნიშნა, პრობლემები არის ყოველთვის იყო და არც ისე ადვილია, რომ მიიღო შესაბამისი შედეგი. მაგრამ ახლა აქ შეიძლება ამ საკითხი სწორი არის მერია და მე ვიცი, რომ ძალიან ენერგიულად მუშაობს. მერია განსაკუთრებით ბატონი ლაშა დაინტერესებული ახლანდელი მერი, თქვენც მართალი იყავით, როცა 2014 წლიდან ამაზე ლაპარაკი იყო და ეს საარჩევნო პროგრამის წინა მერის ერთ-ერთი მთავარი თეზისი იყო, მაგრამ
შემდეგ მოვლენები ისე გამთარდა რომ რატომღაც რა მოვლენება შეუშალა ხელი რა ეს შიგა მოვლენებია რომელიც მე არ ვიცი ჩვენ უფრო გარე მაყურებელი ვართ და ჩვენ შედეგი როცა გამოვა მაშინ შეგვიძლია შევაფასოთ არქიტექტორთა კავშირს რა როლი აქვს ამ ყველაფერში მონაწილეობთ თქვენ ან კონსულტაციებს თუ გადიან თქვა არქიტექტორთა კავშირთან კონსულტაციებს ახლა როცა რაღაცა განხილვა არის საკითხზე ჩვენ ყოველთვის მონაწილეობთ ამ იმაში მე შემდეგ ჩვენ აი იმის წინა გენგეგმა რომ მიწათსარგებლობის გენგეგმა მაშინ ბატონი ზვიადი იყო მთავარი არქიტექტორი როცა იხილებოდა მაშინა ჩვენ ჩავერთეთ ჩვენი ინიციატივით ექსპერტებიც ყავდა მოწვეული მაგრამ ის გენგეგმა ბოლოს როდის იყავით თქვენ მსგავს შეხვედრაზე ბატონი ზვიადი რომ იყო იმის შემდეგ არა იმის შემდეგ ყოველ შეხვედრაზე ამას წინათაც ვიყავით ძველი რაიონის რამდენიმე წლის წინ აი ძველი ბათუმის რეკონსტრუქციის პრეზენტაცია იყო იმის შემდეგ განხილვა იყო ეს მოვლენა ორი წლის წინ იყო საიდან უნდა დაიწყო მერიას და სად რატომ მოხდა ეს დროში გაწევა თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია და აწი როგორია თქვენი რეკომენდაცია მე მაგის ინფორმაცია არ მაქვს მაგრამ ეხლანდელმა მერმა დაიწყო დროულად დაიწყო და ალბათ დროულადაც დაამთავრებს. ნუ მაგ პროცედურა ყველა საქმეს იყო შესაძლებელი რომ წინა ამერის პირობებშიც წინა ამერის პირობებში იყო ალბათ აქ დაამოწმებიან ახლა მაშინ ბატონი მირიანი არ ვიცი მუშაობდა ეგეთ მაგრამ მუშაობდა ბატონი მირიანი დიდი ხანია მუშაობდა 2007 წელს ხო და იყო რა თქმა უნდა მქონდა შესაძლებლობა მაგრამ მე ვიტყვი რომ თუ ხელისუფლების ნება იქნება ყოველთვის კი ბატონო, კითხოთ ბატონ ზვიადს მაშინ ბურჭულაძეს, რომელიც ხელმძღვანელობდა აღნიშნულ სამსახურს. ბატონ ზვიად, თქვენი შეფასება იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რადგან ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, როგორია და თქვენი ხედვით იყო თუ არა შესაძლებელი აქამდე ქონოდა ბათუმს განაშენიანების გენერალური გეგმა და ეხლა რამდენად სწორად მუშაობს მერია ამ მიმართულებით? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ის გენერალური გეგმა, რომელიც ბატონო ლეზომ გააჟღერა, რომელიც დამტკიცებული იყო იმ პერიოდში, როცა მე ხელმძღვანელობდა აღნიშნულ სამსახურს, ну, ესეც უნდა აღინიშნოს, რომ გეგმა დამტკიცებული იყო, მაგრამ სრულყოფილი რასაკვირველი არ იყო, იმიტომ რომ ის იყო საერთოდ დასაწყისი ქალაქ გეგმარების ჩამოყალიბების პერიოდი ფაქტიურად საქართველოში და ну ჩვენ შევიმუშავეთ ის მიმართულება, რომ ქონოდა მაინც. მერე შემდგომ ეს უნდა დახვეწილი იყო რასაკვირველია თავისთავად. თუმცა მე ეს დოკუმენტი ისედაც დახვეწაც კი არ განიცადა და მოძველდა და დადგა საკითხი უკვე ახალი გენერალური გეგმის შემუშავების უკვე უფრო სრულყოფილის აუცილებლობა. რასაკვირველია ცოტა დრო გაიწელა სამწუხაროა ძალიან ალბათ ჩემი აზრით ალბათ შესაძლებელი იყო ამ პერიოდში მომზადებულიყო ახალი გენერალური გეგმა. მით უმეტეს ჩვენ გვაქვს რამოდენიმე მაგალითი აჭარაში, როცა თქვა მაგალითად კომპლექსის აქვს უკვე გენერალური გეგმა და ის დამტკიცებული და მოქმედებს. თუმცა აქ რასაკვირველია ბათუმი რთული წარმონაქმნია, როგორც ქალაქმშენებლობათა ერთეული და აქედან გამომდინარე მას გაცილებით მეტი რესურსი ჭირდება. და ერთი რაც დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში მე მახარებს და ვთვლი, რომ საკმაოდ დადებითად შეიძლება ჩაითვალოს, ეს ბოლო პერიოდია. სწორედ ახალი მირის არჩევის შემდეგ უკვე დაიძრა რაღაც არის გარკვეული სურვილი, არის გარკვეული ნაბიჯები, ყოველ შემთხვევაში ძველ ბათუმთან დაკავშირებით, აქ საუბარია ასევე კულტურული დაცვის საკითხებთან, აქ სამთავრობო ორგანიზაციები საკმაოდ სერიოზულადაა ჩართული ასევე. ანუ არის სურვილი, არის ასე ვთქვათ, შესაბამის სახსრებით სავარაუდოდ პრინციპში არც წინა მერი საუბრობდა ღიად ყოველ შემთხვევაში ბატონ ზვიად მე მინდა გკითხოთ რამდენი ნაბიჯები არ იყო გადადგმული ყოველ შემთხვევაში სურვილსა და უკვე არის გარკვეული ნაბიჯები. რამდენი იყო შესაძლებელი და არის შესაძლებელი გენგეგმის არარსებობის შემთხვევაში, არარსებობის პარალელურად, როდესაც მიმდინარეობს თუნდაც მუშაობა იმაზე რომ გქონდეს გენგეგმა ქალაქს, ისე გაიცეს ეს ნებართვები რომ აღარ მოხდეს და არ გაგრძელდეს ეს ქაოსური მშენებლობები და აი ესეთი მდგომარეობა, რომელსაც მაყურებელი კადრებში ნახავს რამდენიმე წუთში, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ ქალაქი მახინჯდება. მოგახსენეთ, საქმე იმაში რომ საკმაოდ რთულია იქიდან გამომდინარე რომ არსებობს რაღაც ირუდული ჩარჩოები, არსებობს რაღაც კანონმდებლობა მოქმედი
და ყოველთვის რაღაც კეთილნებაზე ან ვიღაც ერთპიროვნულ გადაწყვეტილებაზე ვერ იქნება ნებართვის გაცემა დამოკიდებული. აქედან გავიგე მე ხა ეს მოყოლით არ ვიცი სამსახურის სტრუქტურა თვითონ მით უმეტეს მერის არქიტექტურის თვითონ ქალაქის ზოგადად მერის ნებართვების თემა და ყოველთვის თქმა ასე ჰაერზე ადამიანისთვის ვარის, როცა თქვა კანონით ეკუთვნის, ცოტა არ იყოს რთულიც არის. იმიტომ რომ ამას მოყოლება ასევე სამართლებელი დავა, რაც ხშირად ხდება ხოლმე თვითონ დეველოპერების მხრიდან, ასე რომ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ გადაწყვეტილება არის მაინც საბოლოოდ ქალაქის გენერალური გეგმა. თუმცა გარკვეული ტერიტორიებზე რაღაც მორატორიუმის გამოცხადება ან რაღაცა თქვა იგივე ძველი ბათუმის ამაზე იყო უკვე საუბარი და მე იმიტომ ვთქვი რომ რაღაც კონკრეტული ნაბიჯები უკვე გადაიდგა. ალბათ კარგია და მიზანშეწონილია და ალბათ აუცილებელიც არის ოღონდ მთელ ქალაქზე ეს რასაკვირველია ვერ გავრცელდება ამ ეტაპზე. გასაგები, ბატონ მირიან, იგივე შეკითხვით და შემდეგ თეონასთან გადავალ უკვე კითხვით. იყო თუ არა შესაძლებელი, რომ თავიდან აგვეცილებინა თუნდაც ამ ხელა ვებერთელა შენობები ფაქტობრივად შეიძლება ადამიანი მიდიოდეს და ეგონოს რომ ქუჩა ეგ მთავრდება და გზაზე დგას შენობა. ბევრი არის ესეთი ადგილი ბათუმში. სივრცითი მოწყობა არის ფაქტობრივად დარღვეული, ამაზე პრინციპში არავინ არ დაობს. თქვენი შეკითხვა გასაგებია, აქედან გამომდინარე გიპასუხებთ როგორც არქიტექტურის სამსახურის წარმომადგენელი, რომ აღნიშნე ქალაქში ქვეყანაში მოქმედი რეგულაციები თუ განსაზღვრულია შენობის სიმაღლე, დასაშვები იყოს ან შენობის განთავსება ერთმანეთთან მიმართებაში, რთულია მართლაც რომ პიროვნული ასე ვთქვათ გადაწყვეტილებით მოხდეს მასობრივად აკრძალვა ასე ვთქვათ მაღლივი შენობების რაც შეეხება თვითონ შენობების ფასადებს თუ ვიზუალურ ხარეს და როგორც გიყვართ თქმა ურბანულ ქსოვილს რაც შეეხება ну ახლა ეს მოცემულობა გვაქვს იდეალური რა თქმა უნდა არის 3 სართულიანი შენობები და 20 სართულიანი შენობები განსხვავებული ესოები ტენდენციის შეცვლასაც არ ცდილობდა მერია მაგრამ ერთი რამეს გეტყვით რა ხარ ტენდენციის შეცვლა ის არის რომ ისტორიული განაშენიანება რომელიც ფაქტობრივად მელიქიშვილის ქუჩიდან მიმდინარეობს იქ არ არის მაღლივი შენობები რამდენადაც უნდა გაგიკვირდეთ სულ 2-3 შენობაა ძირთად რუსთაველის ქუჩას მიუყვება ახალ ბულვარშიც არა ისტორიული ტერიტორიაზეც არის ეს იცით როგორ ვიტყვი ანუ როდესაც ხდება აკრძალვა რომელიმე უბანში და შემცირება სიმაღლის ისე როგორც ძველ ბათუმში ბოლო პერიოდში გაჟღერდა რამდენიმე ინიციატივა რომელიც გადაიდგა ოფიციალურად ნაბიჯი წარედგინა საკრებულოს უშუალოდ განაშენიანების ზონები გადაგზავნილია მთავრობაში ხოლო ძველი ბათუმის ანუ საზოგადოების საქმიანი ზონაში 12 მეტრამდე ჩამოვიდა ეს ან მორატორიუმთან დაკავშირებითაც ხა თუ სრულად ვერ აკრძალავს ყოველ შემთხვევაში ბევრ რაღაც პარამეტრებს განსაზღვრავს შენობებს რო არ მოხდეს ასე ვთქვათ დარღვევა შემდგომში მისაღები წესების რაც შეეხება ახალ ბულვარს თუ აქ გრძალავთ მაშინ უნდა იყოს სივრცე სადაც სამშენებლო ბიზნესი განვითარდება იმიტომ რომ იყო ერთი პერიოდი საუბარი რომ თქვათ ქალაქის გარეუბანში თუნდაც ჭაობში ეგრეთ წოდებულ ჭაობის მაგაზეც ბოლო პერიოდში მოხდარ იყო ინვესტორების დაინტერესება თუნდაც დაბალი ფასები კი ბატონო მიმდინარეობს ბოლო პერიოდში კარგად იცით და ხედავთ ქუჩების და საინჟინრო ინფრასტრუქტურის მოწყობა რაც აუცილებელია რომ ინვესტორი დაინტერესდეს და იქ სამშენებლო ასე ვთქვათ ბიზნესი იყოს მომგებიანი ადამიანს გაუშვდეს სრული ბინა იყიდოს ანუ აქედან გამომდინარე ქუჩები გაკეთდა რაც შეეხება მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ასე ვთქვათ ზონირების ნაწილი რომელიც კოეფიციენტებს განსაზღვრავს მომავალში შეიძლება უკვე საუბარი იმაზე რომ ესეთი უბნები უფრო წახალისებული იყოს ანუ კი ბატონო თეონას ვკითხავ თეონა თქვენ დიდი ხანია და ამ პროცესებს აკვირდებით და ჩართული ხართ თავარი შენიშვნები რა არის და შეფასება შენი მაინტერესებს იმ ყველაფერთან დაკავშირებით როგორც მიმდინარეობს ზოგადად ქალაქში მშენებლობები და თუ იცვლება რამე აი წლების მსვლელობასთან ერთად ძალიან დიდი მადლობა მივესალმები მაყურებელს. მე წარმოვადგენ ამავდროულად ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრს და ბუნებრივად ჩვენი ორგანიზაცია ჩართულია ასე ვთქვათ ამ პროცესებში. არაერთ შეხვედრას უმასპინძლა ამ თემასთან დაკავშირებით და ჩვენი პოზიციაა რომ ქალაქის მართვის პოლიტიკა ზოგადად არ გულისხმობს მხოლოდ იმ ადამიანების ასე ვთქვათ ჩართულობას ამ პროცესებში, რომლებიც ექსპერტები და სპეციალისტები შეიძლება იყვნენ, არამედ თითოეული მოქალაქის მონაწილეობას და ბუნებრივად პასუხისმგებლობის წილიც თითოეულ ჩვენგანზე გადის, იმიტომ რომ
ჩვენი პოზიციებით ვიზიარებთ ამ ცოდნას და იმ ხედვას, რაც შეიძლება ქალაქის განვითარების კონცეფციას ემსახურებოდეს. Როგორი რეალობა გვაქვს დღეს, ჩვენ ეს პრობლემა უნდა დავინახოთ და რა შედეგები შეიძლება მოყვეს ამ პრობლემას უნდა როგორია ეს რეალობა? სამწუხაროდ დღეს ქალაქის განვითარების კუთხით რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა დგას. ეს არის ეკოლოგიური საფრთხე, ეს არის ქალაქის სატრანსპორტო ურბანული პოლიტიკის არარსებობა და მესამე და ყველაზე დიდი რა თქმა უნდა ქალაქის ურბანული განვითარება და დაცვა. რაც შეეხება ქალაქის ეკოლოგიას, ამაზე ალბათ ყოველთვის ხვდებით, რომ და ბოლო კვლევებიც ცხადყოფს, ბუნებრივია, რომ ქალაქში ჰაერი და ნიადაგი დაბინძურებულია და ამ კუთხით ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ ვხედავ თვითმმართველობის ესე ვთქვათ მკვეთრ პოზიციას დეკლარირებულს მათ შორის და მაშინ როდესაც ვთქვათ ევროპული სტანდარტებით თითოეულ მოსახლეზე უნდა მოდიოდეს სადღაც 13 კვადრატი გამწვანებითი კოეფიციენტი სამწუხაროდ ბათუმში ეს მაჩვენებელი მაქსიმუმ 5% ნიშნულს აღწევს და ესეც რა თქმა უნდა ბულვარის ხარჯზე მოდის ამ საკითხი კვლავ რჩება ესე ვთქვათ ამ თვითმმართველობის და მერის მოწვევის გამოწვევად შემდეგი მთავარი პრობლემა რა თქმა უნდა ურბანული სატრანსპორტო პოლიტიკა თუმცა ამ კუთხით ცვლილებები უკვე გვაქვს სახეზე და ქალაქმა დაიწყო ამაზე ფიქრი საკრებულომაც მოიწონა ესე ვთქვათ გაეროს განვითარების ფონდის მიერ წარდგენილი გეგმა და ყველაზე ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი და მკვნეული საკითხი ქალაქის ურბანული განვითარება ბუნებრივია ვერაულით გვერდს და უნდა ვაღიაროთ რომ დღევანდელმა ესე ვთქვათ დღევანდელმა მოქმედმა მერმა დაიწყო აქტიურად ესე ვთქვათ ფიქრი და იგრძნობა რომ ის ერთგვარად ზრუნავს ამ ჭრილში ქალაქის განვითარებაზე თუმცა კონკრეტული ნაბიჯები თუ გახსენდება თეონა ეს მინდა კითხო ფიქრი საუბარი საჯარო შეხვედრები ის პრობლემა შეიძლება ითქვას რომ არც გასული თვითმმართველობის პერიოდში და არც იმის წინა თვითმმართველობის პერიოდში არის ნუ გამოყოფთ იმ მომენტს როდესაც მერმა შემოგთავაზა ქალაქის ისტორიული ნაწილის ეწოდებული სპეციალური ზონის შემოღება წარუდგინა კიდეც საკრებულოს და ესე ვთქვათ დღეს გვაქვს გარანტია იმის რომ იგივე ბათუმის ძველი ბათუმის ტერიტორია მეტნაკლებად დაცული იქნება უხეში ჩარევისგან და ქაოსური მშენებლობისგან თუმცა აქაც გვაქვს გარკვეული საფრთხეები იმიტომ რომ ისევ არის ის პოზიცია რომ თითქოს ისევ სათათბურე პირობებს უქმნით მენაშენეებს სამწუხაროდ და მენაშენეები კიდევ სარგებლობენ ესე ვთქვათ ამ პრივილეგიებით და ცდილობენ მაქსიმალურად მოკლე დროში მაქსიმალურად მაღალი ესე ვთქვათ სარგებლის მიღებას ისევ მოქალაქეების ესე ვთქვათ კომფორტის კულტურული მემკვიდრეობის და ისტორიულ ბათუმზე აუცილებლად ვისაუბრებთ განვავრცოთ მენეშენიანების ინტერესებზე საუბარსაც ბატონ თენგის მინდა ვკითხო გენერალურ გეგმას წინ უძღოდა ყოველ შემთხვევაში დაანონსებული იყო რომ აეროფოტო გადაღება უნდა მომხდარიყო ქალაქის ორჯერ ჩატარდა ტენდერი დღეს საერთოდ ამოღებულია ეს ყველაფერი დღის წესრიგიდან. თქვენი შეფასება მაინტერესებს თუ საჭირო იყო და იყო ამისი აუცილებლობა საკმაოდ თანხა 346,000 ლარზე იყო საუბარი გამოყოფილი იყო მერის მხრიდან შემდეგ უკვე შეჩერდა ეს ყველაფერი თუ არ იყო საჭირო მაშინ თავის დროზე რატომ დაანონსდა და ამოღება ვისი გადაწყვეტილება იყო თქვენი ინფორმაცია. ნუ მაგას ვერ გეტყვით ახლა ვისი გადაწყვეტილება იყო ამოღება. მაშინ ბატონ მირიას როცა თქვენ. იმიტომ რომ ანუ ეს ვთქვათ კვილებით გავიტანეთ მაშინ ეგ თანხა. ეს ყველაფერი იყო ინოვაციური პროდუქტი, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ მაშინ. ეს არ იყო უბრალო პროდუქტი, მსოფლიო საინოვაციო ფორუმიდან რო ჩამოვედი მაშინ იმ პერიოდში და გვინდოდა ის რაც კეთდებოდა მაგალითად ესეთ ქვეყნებში, სადაც ცნობილია მუნიციპალური სერვისების ძალიან მაღალი დონით, ახალი ზელანდია, კანადა, ლონდონი, ჰელსინკი და ასე შემდეგ. ეს არ იყო ერთ-ერთზე განუტანილი პროექტი, თუმცა მოგცემდა საშუალება შეგვექმნა ქალაქების, როგორც მიწისქვეშა, ასევე მიწისზე და კომუნიკაციების ციფრული რუკები და ქალაქის 3D რელიეფური მოდელი, რომელიც იქნებოდა თავიდან ბოლომდე აზომვად. ნუ მაყურებელმა რომ კარგად გაიგოს, ეს ანუ ჩვენ შეგვეძლებოდა ნებისმიერი შენობის დანახვა ყველა მხრიდან და ფანჯრის აზომვაც კი 5 სანტიმეტრიანი სიზუსტით მე არაფერს ვამბობ იმ ორმოების მოცულობის აზომვაზე, რომელიც ქუჩებში იყო, იმიტომ რომ ის კეთდებოდა უნიკალურად 1/500-ზე მასშტაბით, რომელიც არ გაკეთებულა პრაქტიკულად საქართველოში არსად. აი ეს იყო ჩადებული, რაც ცხადია, სუფთა ტექნიკური თვალსაზრისით ძალიან გაადვილებდა
ამ ყველაფრის გაკეთებას და ვიზუალური და ვიზუალიზაციის თვალსაზრისით ეს იქნებოდა ძალიან მაღალ ეფექტური. პირველი გაცილებით ნაკლები ფული დაიხარჯებოდა ამ გენერალური გეგმის შემუშავებაზე. მეორე ჩვენ გვექნებოდა აბსოლუტურად ინვენტარიზებული და დალაგებული ქალაქის აქტივები და შესაბამისად, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ტერიტორიულ სივრცით განვითარებაზე, ჩვენ შეგვეძლებოდა უფრო ეფექტურად, ასე ვთქვათ, გაგვეკეთებინა ეს, თუმცა სამწუხაროდ ტენდერები ჩავარდა. ეს არის საკანონმდებლო ხარვეზები, რომელსაც ვერავითარ შემთხვევაში ვერ დავაბრალებ. ამ შემთხვევაში ვერც მუნიციპალიტეტს, ეს არის ზოგადად შესყიდვების კანონში არსებული ხარვეზები, რომელიც მუდმივად იზრდება და იხვეწება. ეხლა ბატონი ლაშასზე ახსენეს და მე არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ჯერ კიდევ როდესაც ის გაეროს განვითარების პროგრამების ხელმძღვანელი იყო, ჩვენ მასთან ერთად ქალაქმა გამოყო მილიონი თანადაფინანსება და ჩვენ უნდა გავეკეთებინა დაგვეწყო ქალაქის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაზე მუშაობა და ქალაქის სივრცითი განაშენიანება, ანუ ტერიტორიულ სივრცითი მოწყობა არის ერთ-ერთი საკვანძო საკითხი ამის. თუმცა სამწუხაროდ ამ პერიოდში გაერომ მიიჩნია, რომ მაშინ სოფლის მეურნეობა იყო უფრო, ვთქვათ, მისთვის პრიორიტეტული და ამაზე თანადაფინანსება არ გამოყო, რომ ამ წინა ვთქვათ, მერიამ და საკრებულომ გააკეთა ის, რომ მილიონიან თანადაფინანსებაზე ხელი მოაწერა. ასე რომ, ვთქვათ, ის რაც დარჩა პირობითად ახალ მერიას, ეს არის ტექნიკური დავალება, რომელიც ასევე USAID-ის ხელშეწყობით იქნა შემუშავებული და ყოველ შემთხვევაში მე დიდი იმედი მაქვს, რომ ახალი მერი თავს შეფასებით, ბატონ თენგიზ, არასწორი იყო აეროფოტო გადაღების უგულებელყოფაში. დიახ, მე გეტყვით, ჩვენ შემდეგ შევეცადეთ პირდაპირ შესყიდვებით გაგვეხორციელებინა ეს პირდაპირ გეტყვით არც ხმამაღლა დავასახელებ, ეს იყო ძირითადად ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებდით აი სოფლიო დონის კომპანიას, არის Bentley MAP და მისი პროგრამული უზრუნველყოფით უნდა მოხდარიყო. გადაღება შეიძლება სხვა კომპანია შეესრულებინა, მაგრამ აქ საჭიროა ძალიან მაღალკვალიფიციური სპეციალისტები და უნიკალური ტექნიკა, რომ ეს ტერაბაიტობით ინფორმაცია გადაამუშავოს. რატომ ვერ მოხდა პირდაპირ? ვარ იგვითხრა შესყიდვები სააგენტომ პირდაპირ შესყიდვის განხორციელება ვერ გეტყვით იქ რაღაც ისეთი დასაბუთება იყო ისეთი რომელიც ჩემთვის პირადად მიუღებელი იყო. მართლა ხომ არ დააგვიანეთ, თქვა რა. შეიძლება ხო დროში ეგ იყო ძირითადად რომ ჩვენ ხელმეორედ გადავწყვიტეთ რომ შეგვესწავლა ბაზარი და თუ ესეთი გადაუდებელი იყო. ის პროექტი რო განხორციელებული იყო კიდევ ერთხელ ამბობ დღეს იქნებოდა მერიას უკვე ისეთი პროდუქტი ხელში, როდესაც პროგრამული მართვით და პროგრამული უზრუნველყოფა იქნებოდა ამ ყველაფრის დათვლის, გაზომვის, აზომვის და იქ აი წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენ გაქვს ადგილზე, ესე ვთქვათ, ტერიტორიის 3D მოდელი და შეგიძლია ჩასვა იქ ნებისმიერი შენობა, იქ არქიტექტურა როგორი წავა, როგორი არ წავა და ეს უკვე შემდეგ აი არქიტექტორები მიიღებდნენ უფრო კომპეტენტურ გადაწყვეტილებას პირობითად აი ურბანულ ქსოვილთან დაკავშირებით, რასაც ეს ხშირად ახსენებთ. ბატონო, კითხოთ ბატონ მირიანს. ბატონ მირიან, რატომ თქვა მერიამ ვარი აეროფოტო გადაღებაზე? თქვენც თავის დროზე პრინციპში ემხრობოდით ამ ყველაფერს და როგორც ბატონი თენგიზის საუბრიდან ირკვევა, თვითმმართველობამ დააგვიანა შეიძლება ითქვას და სწორედ ამიტომაც ვერ მოხდა პირდაპირ წესის შესახებ. რთული ახლა ამაზე საუბარი, როგორც აღნიშნა ტენდერებიც ჩავარდა, თუ რაღაც ხელი შეშლა მოხდა, ხა მე მაგას ვერ ვიტყვი ნამდვილად, ну რა თქმა უნდა რომ ყოფილი იყოს დოკუმენტი, მაგაზე უარს არავინ არ იტყოდა და შეგნებულად რაღაც ხელი შეშლა. თავიდან რატომ არ ცადა თვითმმართველობამ მერიამ? ბიუჯეტის პრობლემა იყო, თანხის პრობლემა. მეორე მომენტიც არის. ფაქტია, რომ პრინციპში თქვენც მე მგონი არ დაობთ იმაზე, რომ საჭიროება არის. პასუხებთ, ანუ თანმიმდევრულობა შეიძლება, ანუ რადგან მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის გეგმარებით დავალებაზე მიმდინარეობდა მუშაობა, რომლის შემადგენელი ნაწილი რა თქმა უნდა შეიძლება იყოს აეროფოტო გადაღება, ამ შემთხვევაში ტექნიკური დავალება შეიძლება იყოს ჩადებული ასევე განახლებული აეროფოტო გადაღება და აქედან გამომდინარე ალბათ პირველ რიგში მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის გეგმარებით დავალების სწორად განსაზღვრაზე იყო საუბარი და ხარჯების წინასწარ გაღება აეროფოტო გადაღებაში შეიძლება ამ შემთხვევაში მიუღებელი იყო. ესე იგი პასუხებთ ამ შემთხვევაში ხა დეტალებში ვერ შევანამდვილეთ. 600.000 გენერალური გეგმის შესყიდვაზე პრინციპში. რა მომსახურებას ყიდულობს მე? მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა ბევრად ძვირი დაჯდება. ამ შემთხვევაში ეს იქნება როგორც აღნიშნე დოკუმენტი, რომელიც მოიცავს საერთოდ ქალაქ მშენებლობით პირობებს
პარამეტრებს, რაც შეიძლება იყოს, როგორც აღნიშნე სატრანსპორტო, საინჟინრო კომუნიკაციის, ტურისტული მიმართულებები, ეკონომიკური მიმართულებები, საერთოდ ზოგადად სივრცის ტერიტორიული დაგეგმვის ყველა პირობა უნდა იყოს სწორად გათვალისწინებული. ამასთან დაკავშირებით უახლოეს პერიოდში ასევე იქნება შეხვედრა მოწვეულ სპეციალისტებთან, რომ აი უკვე ამის შემდეგ ზუსტად კონკრეტულ დროს შეიძლება ითქვას, როდის გამოცხადდება კონკურსი, ანუ როგორც აღნიშნე მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის გეგმარებით დავალება შეასრულა მანუჩარ მახათაძემ, მოწვეული სპეციალისტებიდან იქნება მაგალითად ირაკლი მურგულია, ურბანისტი, მათთან ერთად მოხდება. ირაკლი მურგულია მოგვიანებით ჩაგვერთვება ჩვენ გადაცემაში და მის აზრს მოვისმენთ. ორ ნაწილად არის პრინციპში თანხა გაყოფილი 1,400,000 და მომავალი წლის ბიუჯეტშიც ამ გეგმისთვის არის ჩადებული. როგორც ირკვევა, წლევანდელ წელსაც ვერ მოხერხდება და ვერ ექნება ბათუმს მზა დოკუმენტი. იქნება ეს 2019 წელს. დოკუმენტს დაახლოებით 2 წლამდე დაჭირდება. ალბათ რაღაც პერიოდები იქნება გამოყოფილი, სამუშაო ჯგუფები შეხვდება უშუალოდ გამარჯვებულ კომპანიას თუ რა მიმართულებით მიდის მუშაობა, რამდენად შეესაბამება ტექნიკურ დავალებას და გემარებით დავალებას, რომ უკვე საბოლოოდ არ მოხდეს შემდეგ პრობლემები და განხილვები და ასე ვთქვათ საჯარო დისკუსიები. რა თქმა უნდა, სოციოლოგიური კუთხითაც გამოკითხვები იქნება და ჩართული იქნება საზოგადოება და ნებისმიერი დაინტერესებული პირი მუშაობის პროცესში. კი ბატონო, ზვიად ბურჭულაძეს ვკითხავ, მენაშენების ინტერესზე იყო აქ საუბარი და თქვენ როგორ ფიქრობთ, მეტი ინვესტიციის და მეტი ფულის გამო შესაძლოა, რომ სწორედ ამიტომ მოხდა ქალაქის ცენტრალური ნაწილის დატვირთვა მაღალი შენობებით და ასე შემდეგ და შეიძლება ამასაც უკავშირდებოდეს, ვთქვათ, ამ ყველაფერს დროში გაწევა? ამ მგონი ახლა დროში გაწევა მიზანმიმართული ყოფილიყო, თუმცა ის ფაქტი, რომ ზოგადად მენაშენეს მაინტერესებს უფრო ცენტრალურ ნაწილში მშენებლობა, სადაც უძრავი ქონება გაცილებით ძვირია, რასაკვირველია. ეს ფაქტია. თუმცა ჩვენ საუბრობთ იმ თემაზე, რომ აი ქალაქის გენოგეგმა ადგილდება და ყველაფერს გააწვეს, ეგრეთ ადვილადაც არ არის საქმე, ამბეში, იმიტომ რომ ზოგადად ქვეყნის მასშტაბი, არ არის მარტო ბათუმზე საუბარი, ქვეყნის მასშტაბში ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ის ერთიანი ურბანისტიკური პოლიტიკა, რომელიც ალბათ უნდა იყოს, იმიტომ რომ ქალაქის გენერალობის გეგმას მუშაობს ეს თვითმმართველობის კომპეტენცია რა უშლიდა ხელს ბათუმს, რომ ყოფილიყო? არა, მაგაზე არ არის საუბარი, მე რა მინდა ვთქვა, რომ ესე იგი, როცა ქალაქ ბათუმი აკეთებს გენერალურ გეგმას, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა გვინდა მივიღოთ. გენერალურ გეგმა, როგორი ქალაქი გვინდა მივიღოთ. აქედან გამომდინარე, რომ შორს მივდივართ, იქიდან გამომდინარე, რომ ამ უნდა იცოდეს რეგიონი როგორ რა მიმართულებით ვითარდება, შესაძლოა ქვეყანა როგორ მიმართულებით ვითარდება და ანუ ურბანისტიკა არა ესეთ კონკრეტული ან განაშენების რეგულების გეგმა. სწორი რა იქნება? აი იყო გაჟღერებული რამოდენიმეჯერ ცენტრალურ ხელისუფლებაში საქართველოს სიცოცხლის მოწყობის თაობაზე, რომელიც ალბათ არის ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი ქვეყნისთვის, ვინაიდან იქიდან უკვე იწყება ასე ყოველ შეიძლება ქვედა დონიდან ზევით ასევე უკარნახოს ზედა მაღალი იერარქიის დონის ქალაქშენებულ დოკუმენტს რაღაც გადაწყვეტილებები, თუმცა მაინც ირეკლობილად ჩამოდიოდეს საქართველოს მე ქვეყნის შემდეგ მუნიციპალიტეტის, შემდეგ რეგიონის მუნიციპალიტეტის და შემდეგ ქალაქის გენერალური გეგმა, იმიტომ რომ თუ არ ვიცით ბათუმის ადგილის ზოგადად აჭარის ფარგლებში, ან თვითონ საქართველოს ფარგლებში რა მიმართულებით უნდა განვითარდეს, ნუ აი ცოტა ძნელია შეიმუშაოს, შეიძლება კი რაღაც გარემო, რაღაც და ასე ვთქვათ გარკვეული შეზღუდვები დააწესო, შეიძლება ასევე რაღაც გამოამჯობესო გარემო, თუმცა ქალაქის განვითარების ძირითად ასპექტებს მაინც ვერ მიიღებ, ვინაიდან თუ არ ვიცით რა გვინდა მივიღოთ ბათუმისგან. აქედან გამომდინარე, ახლა ურბანისტიკაში საუბარი იმაზე, რომ აი ჩვენ გვექნება გენერალური გეგმა და ყველაფერი გააწყდება, ეს ასაკურველი არ არის სიმართლე და აქედან გამომდინარე, ალბათ უფრო ღრმად უნდა ამ შემთხვევაში ჩახედვა. და სანამ ეს ყველაფერი მოხდება და სანამ უფრო ღრმად გავერკვევით დეტალურად რა გვინდა, ამასობაში ხომ ქალაქი ფაქტობრივად აღარ გავს. ხო, მაგას ვამბობ სწორედ რომ გენერალური გეგმა ხა იმას მიეხმარება ყოველ შემთხვევაში იმას რომ ქალაქის ნაკლებად ასე ვთქვათ გამფუჭდეს იმ გაგებით რომ ადამიანისთვის მეტი კომფორტული გარემო შეიქმნას. თუმცა როცა საუბარია ქალაქის განვითარებაზე, ეს არ არის მხოლოდ არქიტექტურების სამუშაო თემა, თუნდაც ურბანისტების, ეს არის უფრო
ღრმა მიმართულება, სადაც აი ბატონმა ავტომატურად საუბრობ იმაზე, რომ სტრატეგია საჭირო, საერთოდ რა გვინდა მივიღოთ, აქედან გამომდინარე, ალბათ გენერალური გეგმა თუ დამტკიცდება და იმედი გვაქვს და როგორც ბატონმა მირონი თქვა 2019 წლისთვის დამტკიცდება, ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა შევწყვიტოთ ამაზე მუშაობა და ეს იქნება ყველა პრობლემის გადაწყვეტა. თუმცა რასაკვირველია იმ დატვირთვას მოსახლეობის ჯანსაღ ასე ვთქვათ გარემოზე შეამსუბუქებს. გასაგებია, ბატონ მირიან, ბათუმის მერიაში არქიტექტურის სამსახურში იციან რა უნდა ქალაქს, როგორ ვაპირებთ, რომ განვითარდეთ? ცნაურ შეკითხვა. ბატონი ზვიადი ამბობდა, რომ ჯერ არ ვიცით რეგიონის მასშტაბით რა გვინდა. ბატონმა ზვიადმა თქვა, რომ როდესაც არ არის სივრცით მოწყობა, ასე ვთქვათ, მაღალი იერარქიის დონეზე ჩატარებული, ასე ვთქვათ, ამ ასპექტში საუბრად არაუშავთ არქიტექტურის სამსახურში რა ხდება. არქიტექტურის სამსახურთან დაკავშირებით გეტყვით, რომ რეორგანიზაციის შედეგად გეგმება ახალი განყოფილებების შექმნა, ისტორიული განაშენიანების დაცვის განყოფილება, რომელიც უკვე უშუალოდ ძველი ბათუმის თუ ისტორიული ზონის განაშენიანებაზე იმუშავებს, ასევე ურბანული განვითარების განყოფილება იქნება უფრო ძლიერი და უფრო სწორად დატვირთული იქნება ურბანული განვითარების კუთხით, რადგანაც ბოლო პერიოდში არქიტექტურის სამსახურის მთავარი, ანუ 99% რესურსი მიდიოდა საპროექტო დოკუმენტაციის განხილვაზე და ნებართვების სწორად გაცემაზე. აქედან გამომდინარე, დაგეგმილია ესეთი ტიპის ცვლილებები, რომლებიც უფრო მეტად ჩართავს არქიტექტურის. კი ბატონო, ირაკლი მურღულია არქიტექტორი ურბანისტი, ახლა ჩვენთან პირდაპირ ეთერში გვერდება. საღამოშიდობისა. ბატონო ირაკლი, მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გესმით ჩვენი ხმა? როგორც ჩანს, ბატონ ირაკლის არ ესმის ჩვენი ხმა. მე ვთხოვ რეჟისორს რომ გაასწოროს ხარვეზები. ერთ დავამატებდით, შეიძლება ახლა დღეს საუბარი მიდის ძირითადად რომ ქალაქს გეოლოგია გიდა თუ არა, ეს არის პროგრამულად არქიტექტურის სამსახურის და ძირითადად დაწოლა და ძირითადად ასე ვთქვათ, ყველაფრის გადაბრალება ხდება სწორედ არქიტექტურის სამსახურზე, რაც სასაკვირველია არ არის სიმართლე, იმიტომ რომ ისევე როგორც სივრცითი მოწყობის დოკუმენტები, ასევე ქალაქის გენერალური გეგმაც არქიტექტურულ ნაწილს მოიცავს იმდენად, რამდენადაც აქ არის იერსახეზე საუბარი, რაღაც სივრცეზე საუბარი, თუმცა აქვეა გასათვალისწინებელი ყოველთვის ის ფაქტორი, რომ აქ არის ეკონომიკური მხარეც და ეს გენერალური გეგმა გასაკეთებელი არა არქიტექტურის სამსახურის, არამედ მთლიანად მუნიციპალიტეტის და ასე ვთქვათ, მთლიანად მერის მხრიდან. და ხშირად ადამიანებს და მოქალაქეებს განსაკუთრებით უჩნდება ესეთი განცდა, რომ თუ არა ეს უნდა გააკეთოს არქიტექტურის სამსახურმა, ეს არის იმართლა, ეს უნდა გააკეთოს მუნიციპალიტეტთან თავიდან ბოლომდე. ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი წარმოადგენს არქიტექტურის სამსახურს. სამსახურს. მე მაინც ისე, იმიტომ ხშირად საუბრებშიც, პირად საუბრებშიც და ხშირად ადამიანებთან, როცა ვსაუბრობთ, მიდის ძირითადად საუბარი, რომ აი გენერალური არქიტექტურები და გააკეთონ მხოლოდ გენერალური გეგმა. რაც სასაკვირველია, ალბათ სინახეს არ შეესაბამება. კი ბატონო, გასაგებია, საზოგადოებრივ პოზიციაში რეკლამის დროა, ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგვალოდეთ. დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში, ჩვენ ქალაქის განაშენიანების გენერალურ გეგმაზე ვსაუბრობთ. პერიფერიების დატვირთვა, შენობებით, ბატონო მირიან, თავარი პრინციპში, რაზეც თუნდაც პერიფერიებში მცხოვრები ადამიანებიც ამბობენ, რომ მათთანაც ნაკლებად მიმდინარეობს ეს აღმშენებლობა, რასაც ისინი ცენტრში ხედავენ, ცენტრალური ნაწილი წუხდება, თუმცა აქეთ პერიფერიებში არის ამაზე. იყო ერთი პერიოდი ამაზე საუბარი და თუნდაც ის რომ ნაკლებ ფასად რაღაცა პროექტებზე შეღავათები და ასე შემდეგ ყოფილიყო. თქვენ წეგან აღნიშნეთ, რომ დასასრულებელი რაღაც ინფრასტრუქტურული სამუშაოები არსებობს. სხვა რა მიზეზებია იმისთვის, რომ პერიფერიები დაიდურთოს და გახდეს უფრო აქტიური და მოთხოვნადი. გასაგებია, პერიფერიები რო დაიდურთოს, როგორც აღნიშნეთ, უნდა იყოს მოწყობილი ინფრასტრუქტურა, რაც მიმდინარეობს და სურვილი უნდა იყოს, ну ძალით ახლა რა თქმა უნდა ვერ მოხდება დავალდებულება მშენებლების, არსებობს დადგენილია ყველგან კოეფიციენტი შესაბამისი
რაც შეეხება ხალხის განწყობას, ცენტრშიც მოდით პირდაპირ თქვა თუ პერიფერიაშიც ნებისმიერ ადამიანს თუ მას ეხება და მის საცხოვრებელ ეზოს, ასე თქვა, აქვს სურვილი რომ აითვისონ, ასე თქვა. ნუ ახლა იქ ფასებზე და შეთანხმებაზე ამაზე ახლა არ ვისაუბრე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაიმე აკრძალვა იყოს პერიფერიებში, ამას ვერ ვიტყვი და მომავალიც გვიჩვენებს იმას, რომ გადაინაცვლოს, რადგან ცენტრში მოხდა რეგულაციების გამკაცრება. უკვე ეს ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ დამტკიცებული, აქედან გამომდინარე მოუწევთ ინვესტორებს დაფიქრებათ თუ მშენებლებს ზოგადად განსაზღვრონ თავიანთი მიმართულებები და ფასები უკვე გარეუბნებში. რამდენად უღირთი მშენებლობა. გასაგებია, თეონას მინდა ვკითხოთ, წეგან საუბრობდი და შემდეგ დაგპირდი, რომ გავავრცობდით ამ თემას ისტორიულ ბათუმთან დაკავშირებით ისტორიულ შენობებზე, რა პრობლემების წინაშე პრინციპში გამუდმებით ამაზე ვსაუბრობთ ეთერში, ეთერს მიღმა და ასე შემდეგ. რა პრობლემების წინაშე ვდგავართ და რიგი შეხვედრებისა პრინციპში გაიმართა თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, რამე კონკრეტული შედეგები და ნაბიჯები თუ გვაქვს? ანუ მერის მოსვლის შემდეგ ვსვათ ბატონმა შეკომახიძეს პირველი პოზიტიური ნაწილი რაც იყო ამ წელში, ბუნებრივია იყო ეს ქალაქის ისტორიული ნაწილის და ზონის ესე ვთქვათ გამოკვეთა, თუმცა ამ ესე ვთქვათ ნაწილშიც მესამე სექტორი ხედავს გარკვეულ პრობლემებს. ეს შეიძლება იყოს იგივე ქალაქის თვითმმართველობის პოლიტიკა, რომ ესე ვთქვათ მოხდეს მოსახლეობის გამოყვანა თავიანთი ესე ვთქვათ სახლებიდან და იქ მენაშენეების შეყვანა, რაც ბუნებრივია არ არის კარგი ესე ვთქვათ პრეცედენტი, იმიტომ რომ ზუსტად ეს პრობლემა განიცადა დასავლეთმა და ევროპამ 60-იან წლებში და ბუნებრივია ამ პოლიტიკის გამოსწორებაზე შემდგომ წლები დახარჯა. ჩვენ არ უნდა გავიმეოროთ ეს შეცდომა და მოსახლეობის მსგავსი სეგრეგაცია არ უნდა მოვახდინოთ. პირიქით, შეიძლება ამ მოსახლეობას შეუწყოთ ხელი ისევ ადგილზე, რომ ესე ვთქვათ გაიუმჯობესონ საცხოვრებელი პირობები, შეიძლება იყოს რაღაც შეღავათენის ესხების ხარჯი ან რაღაც სხვა ესე ვთქვათ მუნიციპალური პროგრამების ხარჯი, თუმცა არა ისევ ესე ვთქვათ მენაშენეებისათვის პირობების შექმნის ხელშეწყობით, რომ მერია ესე ვთქვათ აიღებს ვალდებულებას გამოიყვანოს ეს ადამიანები საცხოვრებლიდან, სადაც ისინი ამჟამად ცხოვრობენ და ესე ვთქვათ სხვა ალტერნატიული ფართები შეთავაზონ, სამაგიეროდ კი დეველოპერებს ვაძლევთ შანსს, რომ შექმნან და ესე ვთქვათ განავითარონ ის ადგილი საცხოვრებლის ალტერნატივით. შეიძლება მერია დაფიქრდეს იმაზეც, რომ მსგავს ადგილებში გაჩნდეს სხვადასხვა საზოგადოებრივი სივრცეები ან რაღაც ბიზნეს ცენტრები. კომერციულ დატვირთვაზე ქონდა პროექტი ქალაქის მერს პრინციპში ეს პროექტი. თუმცა ისე და ისე ეს ესე ვთქვათ პოლიტიკა ანალიზს საჭიროებს, იმიტომ რომ ამდენად არის ბიუჯეტი, ქალაქის თვითმმართველობის ბიუჯეტი მზად, ესე ვთქვათ ამ ნაწილისთვის და ბუნებრივია სავარაუდოდ უფრო დონორების ხარჯზე, რაზეც ბატონ მალაშამ ჩვენს ეთერშიც ისაუბრა, ირაკლი მურღული არის უკვე ხაზზე კი ბატონ დაასრულეთ. ზუსტად ისტორიული ზონა და ამ ზონის დაცვა. გასაგებია, ბატონ ირაკლი, მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა, მე მითხრეს რომ გასწორდა ხარვეზი რომელიც ჰქონდა. საღამშვიდობისა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამშვიდობისა. თქვენი შეფასება, თქვენ ჩართული ხართ ბათუმში მიმდინარე მოვლენებში, თქვენი შეფასება როგორია და როგორ უნდა მოხდეს ამ სიტუაციის მოგვარება, მოწესრიგება? ზოგადად ქალაქის მართვაში უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს ქალაქის გეგმა, მაგრამ ეს არ არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელთაც ხდება ქალაქის მართვა. უპირველეს ყოვლისა არის ქალაქის განვითარების სტრატეგია, იმისთვის რომ დაბალებას შეყოფილად ინსტიტუტში დაძაბული და შემდეგ შემსრულებას მოითხოვოს ის, რაც ქალაქში ხდება, ამის აუცილებელია. ქალაქმა იცოდეს საით ვითარდება, რა უნდა გამოვიდეს ამ ჯამში. ეს ბათუმი ცოტა კონსტიტუციაში ეს არის საფრთხე ქალაქი, ეს არის საკურორტო ქალაქი, ეს ორი ფუნქცია ერთმანეთთან საკმაოდ დაახლოებაში არის და ძალიან ფაქტობრივად და ყოველ გადაწყვეტილებას იმის რომ ამ ერთის ფუნქციონირება არ დაიღოს, ან მეორე ერთმანეთს ხელი არ შეუჭერს და რამენაირად თანაცხოვრება მოხდეს ამ ორი ფუნქციისა. როგორ უნდა მოხდეს ეს თანხwebdriver, რომ ვთქვათ არ მოგვიწევს არჩევანის გაკეთება? თავისთავად ბათუმისთვის ახლა დასამალი არ არის, ზღვა არ არის ისეთი ხარისხის ზღვა, სადაც შეგვიძლია ჩამოვიყვანოთ სტუმრები, ჩამოვიყვანოთ უცხოელები, ზღვის გულისთვის ბათუმს უბრალოდ თავის შარმი აქვს, რომლითაც იზიდავს როგორც უცხოელ ტურისტებს, ისე ქართველებს და ალბათ ეს უნდა იქნას გამოყენებული და ამას გარდა
ჩვენ დავამუშავეთ 2013 როგორც საზღვაო კურორტზე ვარი უნდა ვთქვათ, ამას გულისხმობთ? არა ბათუმის ურბანული განვითარების სტრატეგია დავამუშავეთ 2013 წელს, სადაც კაფეოთ არის გაწერილი ყველა ის პლუსები და მინუსები, ცოტა ანალიზი არის გაკეთებული, რა აქვს ბათუმს დღეს და რას უნდა მიაღწიოს და რა საფრთხეები გვაქვს და შესაძლებლობები და აქედან გამომდინარე შესაძლებელია ეს იყოს ტურისტული ქალაქი, ოღონდ მას ყველა შემთხვევაში შეიძლება გაძლიერება, რომ ეს არ იყოს მხოლოდ ზაფხულის მოლოდინში მყოფი საუბარი იმაზე, რომ ზღვისპირი დაიტვირთა ძალიან მაღალი შენობებით და დაიკარგა მთასა და ზღვას შორის ხედი. რამდენად ეთანხმებით და იზიარებთ ამას? ეს არა მხოლოდ ხა თემიდან გადავუხვით, უკვე სხვა თემაზე გადავედით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არასწორი არის. ის ხიბლი მეთქი, რაზეც საუბრობთ და რატომაც ხალხს ბათუმი უყვარს და მე რატომაც მიყვარს ბათუმი, ეს არის ის განაშენიანება, რომელიც მის ცენტრში არის და ის მაღალსართულიანი განაშენიანება ძალიან ბევრ ქალაქში არის, მაგრამ ამის გულს არავინ არ ჩადის ამა თუ იმ ქალაქის დასთვალიერება. ვინმე თუ ჩამოდის იმ ძველი ბათუმის გულისთვის და იმ ხასიათის და იმ გარემოს გულისთვის, რაც იქ არის შექმნილი. ახალი კორპუსები, საერთოდ გასარკვევი არის, რამდენ ადამიანზე უნდა იყოს ბათუმი გათვლილი. ვიცით დღეს რამდენი სტუმარის მიმართება შეუძლია ბათუმს და ხვალ რამდენის უნდა შეეწოს. შეიძლება რომ 25 მილიონი მიიღოს სტუმარი, არ შეიძლება მილიონი, 9 მილიონი თუ რამდენი, ხო? შესაბამისად იმდენივე უნდა მოხდეს მშენებლობა და თუ ჩვენ იმას გამოვეკიდებით, რომ ბევრი სტუმარი მივიღოთ და ამისთვის ძალიან ბევრი ავაშენოთ, მაშინ ეს იქნებიან იაფასიანი სტუმრები. ეს ცოტა ფულს რო ხარჯავენ დღეში რო 10-20 დოლარს ხარჯავს, ესეც სტუმრებს მივიღებთ, რაც მე მგონი არ უნდა იყოს მაინც და მაინც ქალაქის ინტერესში, იმიტომ რომ ჯობია ნაკლები სტუმარი ჩამოვიდეს და მეტი ხარჯავს, ვიდრე ბევრი ჩამოვიდეს და ცოტა ხარჯავს. იმ თქვათ მდგომარეობას, რაც ახლა არის და რა შედეგით დადგა, ამის გამოსწორება არის შესაძლებელი? სავარაუდოდ შესაძლებელი რა დონეზე გააჩნია, მე მქონდა შეხვედრა ბატონ მერთან, ძალიან კარგი შეხვედრა იყო, განწყობილი არის, მომართული არის იქეთ, რომ რაღაცა უშუალოდ ქალაქს და რამოდენიმე კარგი იდეას განვიხილეთ. საინტერესო იდეები, ახლა ჩვენ რაღაც საერთო პროგრამას გავაკეთეთ ბათუმის არქიტექტურის კათედრასა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში შორის და ვცდილობთ ჯერჯერობით აი ეს დავიწყოთ და პირველი ნაბიჯები გადავდგათ იმისკენ, რომ სწორ გზაზე ვიაროთ. ამის ერთ-ერთი ძალიან კაი მაგალითია ის, რომ საკრებულო ახმა ბათუმის ისტორიული განაშენიანების ზონა და რეგულირების ზონები, ეს უკვე ძალიან დიდი ნაბიჯი არის წინ გადადგმული, რომელიც აღარ დაუშვებს იმას, რომ ისტორიული ნაწილში ქაოსური ჩარევებით მოხდეს რაღაც მშენებლობა, ყოველ შემთხვევაში კანონიერების ფარგლებში. რეკომენდაციები როგორი? რეკომენდაცია მთავარი ის არის, რომ ქალაქმა პირველ რიგში ბათუმი ჯერ კიდევ იმ სტადიაშია, როდესაც გენგებმა უნდა განსაზღვროს მისი დაცვის მექანიზმები უფრო მეტად, ვიდრე მისი განვითარების. თბილისმა მოახერხა იმდენი ხანი ქონდა ის გენეგმა და იმდენი ხანი იხარშებოდა ერთ და იგივე გენეგმაში, რომ ეს დაცვის მექანიზმები უკვე შექმნა, ოღონდ ამას რა თქმა უნდა დაცვაც სჭირდება და უკვე მის განვითარების სტრატეგიაზე არის საუბარი. დღესდღეობით მე მგონია ბათუმისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის პირველი ეტაპის დოკუმენტში უნდა იყოს დაცვის მექანიზმები, რომ ბათუმი არ დაუშვათ ისეთი შეცდომები, რომელსაც ვეღარ გამოვასწორებ და ამის შემდეგ უნდა დაიწყოს მუშაობა, ან ამის პარალელურად უნდა დაიწყოს მუშაობა. იმაზე თუ რა გავაკეთეთ, რომ მეტი სიცოცხლე შემოვიტანოთ, უფრო კომფორტული გავხადოთ, ჭკვიანი ქალაქი გავხადოთ, უფრო კომპაქტური, უფრო მიმზიდველი, უფრო მეტ ფულს ხარჯავდეთ ესე აქ ჩამოსული სტუმარი და რაც თავარია 4 სეზონზე რომ მუშაობდეს, რაც არის თავარი მინუსი ალბათ და თავარი პრობლემა ბათუმში. ბატონი ირაკლი, ჩვენ საუბრობდით სანამ თქვენ ჩაგვერთვებოდით გადაცემაში იმაზე, რომ არსებობს საკანონმდებლო შეზღუდვები და ხარვეზები, რის გამოც ვერ ხერხდება თუნდაც მაღალსართულიანი შენობების პროექტებზე ვარის თქვა. როგორ უნდა მოახერხოს ქალაქმა მანამ სანამ იქნება ეს გენერალური გეგმა, რომ დაიცვას ქალაქი დამახინჯებისგან, შეიძლება ასე ითქვას. პირველ რიგში ის აქტი, რასაც ვისაუბრეთ ახლა, რომ ისტორიული განაშენების რეგულირების ზონა და განაშენების რეგულირების ზონა დამტკიცდა და მათზე ავტომატურად ვრცელდება კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონის ის პუნქტები, რომლებიც იცავს ისტორიულ განაშენიანებას და ყველა შემთხვევაში კრძალავს განაშენიანებას, რომელიც ძეგლის ფიზიკური დაცვის არეალში ან მისი ვიზუალური აღქმის არეალში უარყოფით გავლენას მოახდენს დაწვრთნავს და აკლინებს მის აღქმას ან მის ფუნქციონირებას. თქვენ რო შეხედოთ, არ ვიცი ეს რუკა გინახავთ თუ არა, ამ რუკაზე ფიზიკური დაცვის რეალებიც კი ვიზუალური დაცვის არეალი უფრო ფართო არის და ამიტომ მას არ ვახსენებ. ფიზიკური დაცვის არეალებით მთლიანად დაფარული არის მთელი ეს ზონა და შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ
იქ რაც არის განსაზღვრული და ყველაზე მაღალი ძეგლი რაც დგას, იმაზე მაღალი შენობების აშენება თუ რამე სხვა აქტით არის ეს გამყარებული, რომელსაც ჯერჯერობით ვერ გააკეთებენ, იმიტომ რომ საფრენი რუკა არ არის შეთანხმებული, დაუშვებელი უნდა იყოს რაიმე მასე მაღალი შენობები. ამის გარდა თავის დროზე მომზადდა აღარ მახსოვს რომელ წელში, მე 3-4 წლის წინ გეოგრაფიქსის მიერ ისტორიულ ზონაში რეგულირების წესები, სიმაღლის ძირითადად, რომელშიც კაფიოთ იყო გაწერილი სართულიანობა, როგორ უნდა იყოს დაცული მასადების ხარჯი როგორ არ უნდა მოხდეს შენობების გაზდა, სართულის სიმაღლე. ყველა მაღალმა შენობამ პრინციპში ცენტრში ზღვის პირზე მოიყარა თავი. ამისგან როგორ შეიძლება რომ ამის თავიდან აცილო. ამისგან ეს არის ჩვენ ერთ-ერთი რეკომენდაცია რა თქმა უნდა. ბათუმის უბანური განვითარების სტრატეგია როცა შევადგენთ, იყო რომ მორატორიუმი გამოცხადებული იყო ბათუმში, ისტორიულ ნაწილში და ბულვარში, მანამ სანამ არ მოხდებოდა მათთვის განაშენიანების რეგულების გეგმები, სანამ ამის სხვა რეჟიმების დამტკიცა. ეს პირველი ნაბიჯი მშვენიერი არის, რაც გადაიდგა, რომ ისტორიული ნაწილის მინიმუმ საზღვარი მაინც დამტკიცდა და რეგულაციები რაღაც ცელდება უკვე და ასთვის ის უდავს. მეორე არის, რომ იგივე უნდა მოხდეს ბულვარისთვის, რომელსაც აგრეთვე ძეგლის სტატუსი აქვს ბაშერის მინიჭებული და თავისი არეალი აქვს. ბატონო ირაკლი, არა მხოლოდ ისტორიულს, თქვა იგივე ახალი ბულვარის ტერიტორიაზე ზღვის პირიც არის საკმაოდ დატვირთული. არ ფიქრობთ, რომ ამ ნაწილსაც უნდა შეეხოს გარკვეულწილად მორატორიუმი? იცით როგორ არის ეს ერთი არის მე რა მინდა რა უნდა არქიტექტურას, მეორე არის ეკონომიკა რას დგას. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, როდესაც ეკონომიკა და არქიტექტურა ხდება ერთმანეთს, არის რაღაც ის შუალედური ოქროს შუალედის პოვნა, როდესაც არც ერთ საქმეს არ აფუჭებ. ისეთი არქიტექტურული გადაწყვეტებით უნდა მოხდეს და ისეთი მშენებლობებით განვითარება, რომელიც ნამდვილად არ დააკრინდებს ქალაქს, მაგრამ ეს იქნება თან სამშენებლოდ მნიშვნელოვანი. ალბათ ის რომ თქვათ რომ ბათუმში არავინ არაფერი აღარ უნდა ააშენოს 3 წლის განმავლობაში, სანამ ბათუმის გენეგმა დამუშავდება და მერწმუნეთ დაახლოებით 3 წელი სჭირდება დღეიდან, დღეს ვერ დაიწყო მუშაობა, რომ გენეგმა კონდეს, წესიერი გენეგმა, რა თქმა უნდა. 3 წელი მშენებლობას ვერ გააჩერებთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვნად მოქმედებს ეკონომიკას. თუმცა შესაძლოა ის სენსიტიური ადგილები, რომლებიც ძალიან გრძნობია, რომელიც ძალიან ცუდად ჩანს, ცუდ გავლენას ახდენს ბათუმის დანარჩენ სტრუქტურაზე, ის სუბრები გავაჩეროთ დროებით, ხოლო განსაჩერებლობის დეპარტამენტს გავცემთ, იქ ძალიან მარტივად, რაც არ ჭირდება ძალიან ბევრი ფიქრი, უბრალოდ კოეფიციენტების გაზდა შევწყვიტებთ. სხივის ცვლილება შევწყვიტებთ, არა ფუნქციური განაწილებების არასწორი რეჟიმების დადგენა შევწყვიტებთ. გასაგებია, ბატონო ირაკლი, ჩვენ როგორც ვიცით, თქვენ გეგმავთ რამდენიმე დღეში ბათუმში ვიზიტს და აუცილებლად უფრო ვრცლად ვისაუბრებთ შემდეგ უკვე ამ თემაზე, უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ირაკლი მურღულია გვერდებოდა ჩვენ დედაქალაქიდან, კარგად ბრძანდებოდეთ. ბატონო მირიან, კი მოგთ საწეღან შენიშნა რომ მთელი მუნიციპალიტეტის ნაცვლად ნუსთხოვთ პასუხს არქიტექტორის სამსახურს, მაგრამ მაინც მუნიციპალიტეტს წარმოადგენთ და უნდა გკითხოთ, რას აკეთებს მუნიციპალიტეტი იმისთვის, რაც ახლა ისაუბრა ბატონმა ირაკლიმ, რომ სხვა ერთი არის ეკონომიკური ინტერესები ქალაქის, მუნიციპალიტეტის და მეორე, თქვათ, ის რამდენად ნორმალურია და კარგია, რომ ზღვისპირი გაივსო ცათამბჯენებით შეიძლება ასე ითქვას. რას აკეთებს მუნიციპალიტეტი იმისთვის, რომ მეტი დაინტერესება გაუჩინოს ინვესტორებს პერიფერიულ ნაწილში. მაგაზე ნაწილობრივი საუბარი. რა თქმა უნდა, რეკომენდაციები რაც მოცემული იყო, ასევე იყო ნათქვამი, რომ რაღაც ნაბიჯები უკვე გადადგმულია ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. რაც შეეხება პერიფერიული ზონის განვითარებას, ამ შემთხვევაში თავარია, როგორც კიდევ ერთ შეგამეორებულ იყოს მოწყობილი ინფრასტრუქტურა, იყოს ასე ვთქვათ, შედარებით ნაკლები შეზღუდვები, რომლებიც ისედაც არ არის ბევრი ზოგადად დღეს არის ქვეყანაში მოქმედი დადგენილებებით, ანუ იძლევა საშუალებას, რომ განვითარდეს ქალაქმშენებლობითი კუთხით, ინვესტორებმა ჩადონ, ასე ვთქვათ, თავიანთი ინვესტიციები. მორატორიუმთან დაკავშირებით რა პოზიცია აქვს მერიას? მორატორიუმთან დაკავშირებით რაც შეეხება პრობლემური ადგილები არის რამდენიმე იგივე გონიოკვარიათის მიმართულებით, იგივე ძველი ბათუმის მიმდებარე ტერიტორიების მიმართულებით, სადაც ძალიან ასე ვთქვათ, ცუდი ხარისხის და ასე ეგრეთ წოდებული ბარაკული ტიპის განაშენიანებები
განაშენიანებებია, ასევე პლაზის მიმდებარე ტერიტორიები, სადაც უახლოეს პერიოდში იქნება საუბარი კონკრეტულად ამ უბნებისთვის მოხდეს განაშენიანების რეგულირების გეგმის შემუშავება. ეს იქნება უშუალოდ არქიტექტურის სამსახურში არსებული ურბანული განვითარების განყოფილების მიერ თუ მოწვეული სტუმრების თუ კონკურსის მიერ ეს უახლოეს პერიოდში იქნება ცნობილი, იმიტომ რომ ამის გადადებას არავინ არ აპირებს. დაახლოებით ერთ თვეში იქნება ცნობილი კი ბატონო, ბატონ რეზო, მხოლოდ კოეფიციენტების პრობლემა ხომ არ არის? პრინციპში ის რომ გემოვნებაზე არ დაობენ, გემოვნებაზე ყველაზე უფრო დაობენ და მიდის საუბარი ხშირად აქტიურად იმაზე, რომ თქვა, აი ეს ყველაფერი არ უხდება ქალაქს. აქცენტი რაზე უნდა გაკეთდეს? მხოლოდ კანონის ჩარჩოებზე, მხოლოდ კოეფიციენტებზე, მხოლოდ ზონაზე და შემდეგ ბატონ ზვიათთანაც გადავალ იგივე კითხვით. დღევანდელ განაშენიანებებს თუ განაშენების ფონდზე თუ ვილაპარაკებთ, აქცენტი რა თქმა უნდა კოეფიციენტებზე კეთდება აქცენტი, რომელიც მე პირადად მაგალითად უარყოფითად მივაჩნია, თუმცა ეს ბიზნესია და ამას შემაკავებელი ძალა არ აქვს. და მეორეც სამწუხაროდ ისა რომ დღეს ყველაფერი შენდება საკადასტრო საზღვრების მიხედვით და არა ქალაქის პერსპექტიული განვითარების მხრით. მართალია ხა წამბძანეს აქ დამსწრებმა რომ კანონმდებლობა არ გვაძლევს მის საშუალებას რომ ვარი უთხრათ გარკვეულ მესაკუთრეებს, მაგრამ ხომ შეიძლება ვიშლის რომ აი იმ ძირითად მონაკვეთებზე ერთია კანონმდებლობა და მეორეა ვიზუალი, ბატონ რეზო. რა გვიშლის ხელს რომ არქიტექტურულად როგორ მოგწონთ თქვენ ეს ყველაფერი ვიზუალურად? სვახა ზოგიერთი მომწონს, მაგრამ აი მაგალითად ნინოშვილზე ორბის სასტუმროები რომ აი ზღვიდან გამოხედავ ძალიან კარგი ვიზუალია, მაგრამ როცა ახლოს მიდიხარ იქ უკვე ქალაქმშენებლობის ნორმები დარღვეულია. და ეს ნორმები მოქმედებს არის ქართულად ნათარგმნის არის მანამდე მოქმედება ეს სნიკი ეწოდებული პრანეგორი დასტურებად ესეთი მოქმედია ეს და ეს არის ეს ნორმები შემუშავებულია საერთოდ გერმანულ წყაროებზე, გერმანულ ნორმებისზე დაყრდნობით. ამ ნორმებს სამწუხაროდ არ ხმარობენ და ის მინდა დავამთავრო რომ არავინ არ უშლიდა ხელს რომ მაგალითად აი მთავარი ქუჩები რომ თუ გინდა ეს პუშკინის, ჭავჭავაძის, გორგილაძის ეს ახალი ქუჩები იქ გაატარონ ლურჯი ხაზები. რა იგულისხმება ლურჯ ხაზებში? ლურჯი ხაზები ეს არის წითელი ხაზი და არის ლურჯი ხაზი. წითელი ხაზი არის ესე იმის იქეთ უნდა აშენდეს და ლურჯი ხაზი არის აი ის ხაზი რომელსაც შეიძლება ვერტიკალური სიმტყე აშენდეს. ამიტომ ეთნაკმეთში ნორმებითაც შეიძლება რამდენიმე ლურჯი ხაზი გააკეთო, მაგრამ ეს ყველაფერი საკრებულოს მიერ შეიძლება დამტკიცებული გაკეთებულიყო მთელ ქალაქს ვერ გააკეთებდი სანამ გენერალური გეგმა არ იქნებოდა, მაგრამ ახლა როგორც აქ ითქვა, გენერალურ გეგმას 2 და ალბათ მეტი წელი დასჭირდება და პირველ რიგში ეს გასაკეთებელია. მე ამის შესახებ ბატონ ლაშასთანაც ჰქონდა საუბარი, მიწინა მე ხომ ესე იგი თან ყველა შეხვედრაზე იმდენად რომ უკვე თავს მარიდებდა ბატონი თუმცა არქიტექტორთა კავშირს ხმამაღლა არ უსაუბრია არასდროს ამ წითელ და ლურჯ ზოლებზე, ხაზებზე. ჩვენ ვიგებთ ამას, როცა მშენებლობა ამოდის ნულს ზევით. და იქ უკვე ის ატეხვა, რა ქვია, განგაში სატეხვა და ის უკვე რატომ იგებთ პოსტფაქტუმ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ეს მერის შიდა სამსახურია, მერი აძლევს ნებართვას, რა თქმა უნდა ჩვენ არც ბროვალება ჩვენზე შეთანხმება არც ევალება და არც ჩვენ მას ყველა იმას ვერ ჩაერევი. და ამიტომ ხდება ესე და ამიტომ არის ბევრი გაფრუსები ზოგი შენობა ტროტუარზეა დამდგარი და გადმოსული ზოგი ქუჩაშია დაგრეხილად და რა ვიცი და კიდევ სამწუხაროდ ისა რომ აი ახლა მე ცოტა ადრე მუშაობდი რა ქვია იმ საბჭოთა წყობაში მთავარ არქიტექტორად, მაგრამ გენგეგმა ყოველთვის ძალაში იყო და
იქ ყოველ 15 წელში გენგერმა ახლდებოდა. იმიტომ ფაქტობრივად მორალურად ძველდებოდა. და იქ ჩემზე წინა იმედია 15 წელი არ დააგვიანდება ახლა გენგეგმას. არა, ახლა რომ დამტკიცდება, ესე ალბათ განახლება უნდა მოხდეს 15 წელში, მაგრამ 15-ში კი არ დაიწყო განახლება. 10-დან უნდა მოემზადო და აი 15-ში მოასწრო. გასაგებია, თეონას სურდა კომენტარის გაკეთება და ბატონ ზვიათთან გადავალ გისმენ თეონა. ქალაქში ძეგლებს იცავს საქართველოს კანონი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ და ბუნებრივი არა მარტო ძეგლს, არამედ მის სივრცეს 150 მეტრის რადიუსში. მხოლოდ ამ მოცემულობიდან რომ გადავხედოთ ქალაქს, ჩვენ დავინახავთ, რომ უხეში ჩარევა ხდება არა მხოლოდ ანუ ძეგლის ირგვლივ არსებულ სივრცეზე, არამედ თავად ძეგლზეც. აქედან გამომდინარე, ანუ ცხადია უკვე ქალაქის განაშენიანების პოლიტიკა როგორია კოეფიციენტების, ასე ვთქვათ, გაცემის ნებართვიანობის პოლიტიკა. იმ პირობებში, როდესაც დღეს მთავრობის თავმჯდომარემ გადასცეს, მთავარი არის ფინანსური ინტერესი, ეკონომიკური ინტერესი მუნიციპალიტეტის მხრიდან. სამწუხაროდ დღეს ანუ მაინც ჩნდება ის განცდა, რომ მთავრობა და ადგილობრივი თვითმმართველობა ვერ ხედავს ასე ვთქვათ იმ საჭიროებას, რაც ქალაქს გააჩნია და ბუნებრივია ეს სამწუხაროდ ხდება ისევ ანუ დეველოპერებისათვის ხელშეწყობის ხარჯზე. სამწუხაროდ ინვესტიციების სასარგებლოდ კეთდება არჩევანი, ამას გულისხმობ. დიახ, ქალაქის სიმჭიდროვის ხარჯზე. სამწუხაროდ. გასაგებია, ბატონ ზვიათს მინდა ვკითხო, იგივე რაც ბატონ რეზოს პრინციპში თქვენ როგორ მოგწონთ ვიზუალურად ის ყველაფერი რაც შენდება ქალაქში და არის თუ არა მთავარი რომ ზონა და კოეფიციენტი იყოს დაცული. რამდენად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ვიზუალური შეფასება პროექტის? ну, რაც შეეხება ვიზუალს ასაკურველი არქიტექტურა ეს მხოლოდ მოცულობა არ არის, ეს იერსახეც არის თავისთავად და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. არქიტექტურაში არის ისეთი გამოთქმა, უბრალოდ შეფასების კრიტერიუმი, როგორც წესი, ერთი არქიტექტორი მეორე პროექტზე, ну, მეტნაკლებად შეფასების ესეთი არის, აქ არის არქიტექტურა თუ არ არის არქიტექტურა. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ხვდებით იმ პროცესს, როცა არქიტექტურა არ არის, ვინაიდან ძალიან ბევრი პროექტი ბათუმში კეთდება არქიტექტორების მიერ. დღეს სამწუხაროდ კანონი არანაირად არ რეგულირებს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია რომ ზოლის ხაზის გავლება შეუძლია ადგილს დახატოს პროექტი, შევიდეს შეიტანოს მერიაში და მერიას არანაირი არ აქვს ბერკეტი რომ ეს პროექტი არ დაამტკიცოს. ხშირ შემთხვევაში ეს მივიღეთ, ამისთვის იყო არქიტექტურის საბჭო, რომელიც გადაწყვეტა არა მომწონს არ მომწონს, არამედ არის აქ არქიტექტურა, ანუ ეს არქიტექტურული ნამუშევარია თუ არ არის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვიღაცას არ მოწონდეს, მაგრამ ეს იყოს ნამდვილად ღირებული და არქიტექტურული რაღაც იერსახეს წარმოადგენდეს, თუმცა სამწუხაროდ შემდეგ ეს საბჭო გააუქმეს, დღემდე არ არის შექმნილი. მე ბატონ ლაშეცაც დაუსვი ეს შეკითხვა, როცა შეხვედრაზე, მაინტერესებდა აპირებს თუ არა განახლებას არქიტექტურის საბჭოსი, რაიმე სახით. ну, პასუხი იყო ესეთი, რომ გაძლიერებას აპირებს თვითონ არქიტექტურის სამსახურის, თუმცა მინუსი ალბათ ამაში ის არის, რომ არქიტექტურის სამსახურს იურიდიული უფლება არ აქვს იერსახის გამო დაიწუნოს ესე თუ ის შენობა, იმიტომ რომ კანონში არ არის ეგეთი ცნება, რომ აი არ მომწონს თქვა მთავარ არქიტექტორმა ქალაქის და ეცე არ გაძლევ ნებართვას. როცა სათათბიროს ორგანოს რაღაც საბჭოს სახის ამის უფლება ექსკლუზიურად აქვს და შეიძლება, ანუ არა ერთპიროვნულად მიიღება გადაწყვეტილება, არამედ კოლეგიალურად. რამდენად სწორია, როდესაც ყველა თავისუფალ ადგილზე შენობა ამოდის სოკოებივით, შეიძლება ასე ითქვას, აივნები არის, შეიძლება ითქვას, რომ გზაზე გადმოსული. არის თუ არა აუცილებელი და საჭირო, რომ ეზო კონდეს კორპუს თავისი, ეს აივანი არ იყოს ქუჩაზე გადმომდგარი და ასე შემდეგ. თქვენი ხედვა როგორია? დარეგულირების პრინციპში არა გენერალური გეგმა, არამედ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, განვითარების იმაზე არ მაქვს საუბარი. მარტივად არეგულირებს სადაც უნდა იყოს დატანილი ლურჯი და წითელი ხაზები და კოეფიციენტი სწორად იმას ნიშნავს, რამდენი მიწა შეუძლია მენაშენის გამოიყენოს, თქვათ, ინვესტორის. ახლა თუ კოეფიციენტი გაიზრდება უსასრულოდ, რასაკვირველია ეზო ავტომატურად დაპატარავდება. მარტივად და პირდაპირ რომ თქვათ, იზიარებთ თქვენ ირაკლი მურგულიას განცხადებას იმის თაობაზე, რომ მორატორიუმი არის საჭირო? მორატორიუმზე არ უთქვია ირაკლის ბოლომდე, მან თქვა მხოლოდ რაღაც გარკვეულ ტერიტორიებზე.
რასაკვირველია გარკვეულ ტერიტორიებზე ეს მონიტორინგი იყოს, მე მგონი რაღაც ძველ ბათუმზე უკვე არის ამაზე საუბარი, რამდენადაც მე ვიცი და არის რამოდენიმე ტერიტორია, სადაც მნიშვნელოვანია ქალაქისათვის, ანუ ასეთი კვანძებად შეიძლება ჩაითვალოს ქალაქის, რასაკვირველი მიზანშეწონილია რაღაც პერიოდით ყოველ შემთხვევაში კოეფიციენტის გაზრდის მონიტორინგი მაინც რომ ასე ვთქვათ და რაც აბსოლუტურად ეკუთვნის რაღაც იმ სქემით მხოლოდ და მხოლოდ ის კოეფიციენტი მიიღოს დეველოპერმა. გასაგებია. ბატონო თენგიზ, თქვენ მართალია აღარ ხართ თვითმმართველობაში, თუმცა გადაცემის დასაწყისში აეროფოტო გადაღებაზე ვსაუბრობთ და შემდეგ აღნიშნა ბატონმა მირიანმა, რომ საწყის ეტაპზე არ არის ამის აუცილებლობა და შემდეგ რამდენად იზიარებთ ამას და აპირებთ თუ არა, ვთქვათ, რომ დღის წესრიგში გააქტიუროთ თუნდაც თქვენი განცხადებებით ან ამ შემდეგ იმით, როგორც შეგიძლიათ ეს ფაქტი, რადგან მიგაჩნიათ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. ის რომ ეს თანხა არ არის ბიუჯეტში, ეს არნიშნავს იმას, რომ ქალაქის განაშენების გენერალური გეგმა ვერ შეიქმნება. უბრალოდ აქ საუბარი იყო იმაზე, რომ შემოღებული იქნებოდა ინსტრუმენტები, რომლითაც გაადვილდებოდა და დაჩქარდებოდა მისი შემუშავება და უფრო ხარისხიანი იქნებოდა ის. თორემ ეს ხელს არ შეუშლის, რა თქმა უნდა, ქალაქის განაშენების გენერალური გეგმის პროექტის განხორციელებას. და კიდევ მეორე მომენტია, მოხდებოდა ეფექტური ხარჯვა ფულის, ან ნაკლები თანხა დაიხარჯებოდა ამაზე, ვიდრე ვთქვათ, ზოგადად შეიძლება დაიხარჯოს. და კიდევ მესამე დროში შემცირდებოდა, იმიტომ რომ ხა ჩვენ ერთია სურვილი გვინდა ჩქარა გაკეთდეს გენგეგმა ქალაქის განვითარების, თუმცა ეს არის საკმაოდ სკრუპულოზური, ძალიან მძიმე შრომა და მოითხოვს დიდ დაკვირვებას, ყველა რისკების განსაზღვრას, მის თავიდან აცილებას, ამ აცილების მექანიზმების შემუშავებას და შექმნას, პროფესიონალების ჩართვას. კი საუბრობენ ახლა მე ცოტათი ხშირად როცა მუშაობდი თვითმმართველობაში, მაშინაც ამის გამო მაგრიტიკებდნენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ არ შეიძლება კი მოსახლეობის აზრი, რა თქმა უნდა, გაითვალისწინო, გამოიკითხო, მაგრამ კონკრეტული გადაწყვეტილებას არაპროფესიონალის გარეშე ვერ მიიღებ, ან უშუალოდ ექსპერტები, ან ამ დარგის სპეციალისტები. ამბობს, რომ როცა ფანჯარას აღებ, მეზობლის ფანჯარაში არ უნდა შეიხედო, რომ ესაჭიროება კორპუსს. რა ამაზე ისაუბროს ვიადმა, ეხლა მე არა ვარ სპეციალისტი, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ზოგადად შემიძლია სტრატეგიაზე ვისაუბრო, სტრატეგია განსაზღვრავს, აი კარგად იყო აქ აღნიშნული და გაჟღერებული თითოეული მონაწილის მიერ, რომ ჩვენ რა გვინდა მივიღოთ ბათუმში და ეს უნდა იყოს ერთიანი ეკონომიკური პოლიტიკის ჩარჩოში გააზრებული ქალაქი და ერთიანი ეკონომიკურ ჭრილში გააზრებული სივრცითი განვითარების გეგმა. მე მაგალითად სულ ვიზახი და წარმოვიდგენე, რომ ქალაქი არის რეალურად, ეს არის დღევანდელი რეალობა, ბათუმი არის ლოგისტიკური ცენტრი, სატრანსპორტო ლოგისტიკური ცენტრი, ბათუმი უნდა გახდეს ფინანსური და ბიზნეს ცენტრი და მესამე ეს არის მოაზრებულია როგორც ფესტივალების ქალაქი. აი ეს სამი ძირითადი მიმართულება, რომელიც გაცხადებულია და აშკარად ჩანს, რომ ეს ტენდენცია არის განვითარების, თუმცა არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ჩვენ 2020 წელს ეკონომისტებმა კარგად იციან, იწყება ახალი მე-6 ტექნოლოგიური ციკლი და ის რაც დღეს შეიძლება არ იყოს პრიორიტეტი, ხვალ უცებ შეიძლება გახდეს პრიორიტეტი. ამიტომ ბატონო საუბრობდა წეგან იმაზე, რომ აქცენტი რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩამოსული დავატიოთ ქალაქში, ამაზე არ უნდა კეთდებოდეს ფაქტია და ჩვენ ვიღებთ საცხოვრებელი კორპუსებით და სათამჯენების ქალაქი. მე მინდა გითხრათ, რომ კვლევები, ყველა კვლევა ადასტურებს იმას, რომ ის რა მოთხოვნაც არის დღეს, თუნდაც იგივე სასტუმრო ნომრების რაოდენობაზე იმის დაახლოებით 30-40%-საც ვერ აკმაყოფილებს დღეს არსებული სასტუმროები. ასე რომ ამ კუთხით რაიმე საშიშროება არ გვაქვს. და კიდევ ბატონ რეზოს ნათქვამს მინდა გამოვეხმარო და დავეთანხმო აბსოლუტურად, რომ ეს არის გენერალური გეგმა ცოცხალი ორგანიზმია. ის მუდმივ განახლებას უნდა ექვემდებარებოდეს იმ პრიორიტეტებიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება დღის წესრიგში დადგეს ქალაქის განვითარებიდან გამომდინარე. ბატონ რეზო, დასასრულისკენ რომ წავიდეთ პრინციპში, არქიტექტორთა საბჭო, რომელიც აღარ არსებობს თვითმმართველობასთან და ურბანისტი არ არის საჭარაში შეიძლება ითქვას. ეს რამდენად არის ხელისშემშლელი ფაქტორი? ურბანისტი, როგორ გითხრათ, ურბანისტი ფაქტურად აქ საჭიროება არ არის. ურბანისტი რა არის ახლა? ურბანისტი არის არქიტექტურის სპეციალობით ქალაქის განაშენებაზე, ქალაქ გეგმარებაზე მუშაობს, მაგრამ და არ არის საჭირო რომ ნუ ახლა ეს დღემდე ეს თუმცა ერთი ორი შეიძლებოდა რა ვქოთ არქიტექტურის სამსახურში ყოფილიყო. მაგრამ ურბანისტი არის კიდევ სხვა დარგებში, რომელიც ქალაქის განვითარებაზე მუშაობს, ეკონომისტია, იგივე
ელექტროინჟინერია, იგივე ტრანსპორტი, იგივე ეკოლოგია. ქალაქ დაგეგმარების სპეციალისტ გულისხმობ და ეკონომისტ და იურისტი ამ შემთხვევაში. ქალაქ დაგეგმარების სპეციალისტი არ ყავს. კი ბატონო, არ ყავს და აი ეს კარგი ბატონ მირიანთან გადავალ შეკითხვით და პრინციპ შეიძლება ბოლო კითხვაც იყოს. რამდენად გიშლით ხელს ეს ყველაფერი არ არის საჭირო? რა თქმა უნდა, საჭიროა რეორგანიზაციაც მერის მიერ, ასე ვთქვათ, დაანონსებული გულისხმობდა იმას გაძლიერებას სამსახურების, მოხდება კონკურსები უკვე უახლოეს პერიოდში. და თუ არ არის რეალურად ქალაქში კონკურსი, თქვა შეიძლება რომ მოიწვიოთ რომელიმე ქალაქიდან და არ ვიცი ახლა თუ არ არის, ვერ გავაჩენთ. აქედან გამომდინარე ცოტა რთული კითხვაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სპეციალისტები, ვისაც შეუძლია ქალაქის განვითარებაზე იფიქრო ნებისმიერი კუთხით არსებობს და შეიძლება მათთან ერთად მუშაობა. ანდელ შეკითხვას რაც შეგვიძლია მე არ ჩემ მიმართ არ იყო დასრულებული, მაგრამ რაც შეგვიძლია იერსახეს ამ შემთხვევაში ასევე აუცილებელია ხარისხის კონტროლი, ფასადების ხარისხის მოპირკეთების, რაც მომავალში აუცილებელია. მე მათ ვცანა თავის დროზე რომ ბათუმის იერსახისთვის უნდა იყოს რაღაც ასე ვთქვათ კოდი შექმნილი ვიზუალური, რომელიც აღიქმება. ბოლო კითხვა ბატონ მირიან, რომელზეც ვერ მივიღე პრინციპ შეიძლება ითქვას პასუხი. აპირებთ რომ მორატორიუმი გამოაცხადოთ ქალაქის ცენტრალურ ნაწილზე? შეწყდება ეს მშენებლობები? ცენტრალურ ნაწილში რა რეგულაციებიც მიღებულია, იქ რაიმე უხეში ჩარევა გამორიცხულია ჩემი აზრით კი არა და ზოგადად კანონით დადგენილი რომ მიმართოთ თუნდაც რაღაცა საკანონმდებლო ინიციატივებით გუშინ შეხვდა მერი აჭარის უმაღლეს საბჭოს და რაღაც რიგ ვთქვათ საკანონმდებლო ხარვეზებზე ესაუბრა. როგორც ასე ბათუმში შეიძლება რაღაც დამატებითი კანონმდებლობა იქნას მიღებული, რომელიც დამატებით აკრძალვებს თუ პირიქით რაღაც დასაშვებს. რატომ არ აკეთებს ამას? უნდა მოხდეს საკანონმდებლო ინიციატივები, უნდა მოხდეს განხილვა ესე ხელაღებით. არის ამაზე საუბარი? საუბრები რა თქმა უნდა არის. და მიმდინარეობს განხილვა თუ რა შეიძლება უკეთესი გაკეთდეს. როდის, როცა თქვათ აი ეს რეორგანიზაცია დასრულდება მერიაში, რაიმე ნაბიჯები არის გადადგმული. რეორგანიზაცია დაახლოებით მაისისთვის უნდა დასრულდეს. აქედან გამომდინარე, ბევრი კონკრეტული ნაბიჯი გადაადგება, უკვე დაწყებულია ბევრი, როგორც გითხარით, მორატორიუმს რაც შეეხება თუნდაც. თქვენ პირადად არქიტექტორთა საბჭოს არსებობის აუცილებლობას თუ ხედავთ? არქიტექტორის საბჭო იყო, როგორც აღინიშნა, რამდენი წელი არსება არ მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გაუქმდა შემდეგ ბევრი შენობა მაშინდელია, შეიძლება უკეთესი გაკეთდა, შეიძლება კიდევ უფრო უკეთესი. ჩემი აზრით, მთავარია ხარისხი და სურვილი თავად მშენებლის. ამის გარეშე არაფერი არ იქნება, რომ თავად ააშენონ ისეთი შენობები, რომელიც რამდენიმე ათეული წლები და თაობებს გამოიცვლის, ასე ვთქვათ. ეს არის სურვილი, რომ სიამაყეს განეცონ. მშენებლისთვის უკეთესია იაფი და მარტივი მშენებლობა აწარმოოს. დიახ, მაგრამ კანონმდებლობა ერთია, მაგრამ უნდა ასე ვთქვათ განვითარდეს როგორც არ უნდა კრიტიკას ასე ვთქვათ გამოხატავთ, რომ არქიტექტურის სამსახური უნდა იყოს ძლიერი, ასევე სამშენებლო სფეროც უნდა მიმართული იყოს ხარისხზე და პრესტიჟზე. არქიტექტურის სამსახურის სიძლიერე უნდა განსაზღვროს და აიძულოს ისინი, რომ იყვნენ ხარისხზე ორიენტირებულები. მხოლოდ კანონმდებლობის მარწუხებში მოქცევა ერთია, მაგრამ ასევე უნდა იყოს სურვილი, რომ აშენდეს კარგი და ლამაზი შენობები არქიტექტორების მხრიდანაც და ასევე მათი დამკვეთების მხრიდანაც. გამოდის, რომ თქვენც არ ხართ ბოლომდე კმაყოფილი, თუმცა ნებართვებს იძლევით მაინც, იმიტომ რომ კანონმდებლობა გაიძულებთ. ახლა ვინ უნდა იყოს ასე ვთქვათ ბოლომდე, ან რაღაც დონემდე, ყოველ შემთხვევაში არქიტექტურის სამსახური მოქმედებს ქვეყანაში მოქმედი წესებით. მე ახლა ვსაუბრობ როგორც არქიტექტურის სამსახურის წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში. თავისთავად კითხვებსაც გისვამთ როგორც არქიტექტურის სამსახურის წარმომადგენელს. მირიან მეტრეველი, ბათუმის მერის არქიტექტურისა და ურბანული განვითარების სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ასევე რეზო გოგიტიძე, საქართველოს არქიტექტორთა კავშირის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარე, თეონა დიასამიძე, ბათუმის საკრებულოსთან არსებული მრჩეველთა საბჭოს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის წარმომადგენელი, ასევე თენგიზ აფხაზავა, ნავიგაციის უნივერსიტეტის პროფესორი, ზვიად ბურჭულაძე, არქიტექტურის დოქტორი, რომელიც მაცნეს სტუდიიდან გვერდებოდა. საკმაოდ ბევრი კითხვა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ არ გვეყო საეთერო დრო. ჩვენ ერთმანეთს სამშაბათს შევხვდებით ნახვამდის.